მეგობრებო! დღეს გაჩვენებთ რაღაც ულამაზესს, ჩემს ახალმთვარის ლამპიონს. სერიოზულად, ეს რაღაც ჯადოსნურია. თითქოს ნამდვილი მთვარე მოგაქვს სახლში. იყო ცოტა შრომაც. 36 საათი ბეჭდვა და 320 გრამი ფილამენტი. მაგრამ შედეგი ნამდვილად ღირდა. შეხედეთ ამ რელიეფს, ამ ტექსტურას. ზუსტად როგორც მთვარეზე. ინტერიერში საოცრად გამოიყურება. მინიმალისტურ ოთახში ელეგანტურია. თბილ განათებაში კი მთლიანად ცვლის ატმოსფეროს. შეგიძლიათ დაბეჭდოთ პატარა ზომითაც, ან სხვადასხვა ფერებში, რომ მოერგოს თქვენს სტილს. და აი ეს სტენდი, რბილი, რელიეფური, ძალიან ლამაზი. ლამპი ზუსტად ჯდება და ერთად უბრალოდ ბომბაა. თუ გინდათ ასეთი ნივთები, მომწერეთ პირადში და მეტი მსგავსი პროექტებისთვის არ დაგავიწყდათ დამაფოლოვოთ. თქვენი ერთ-ერთი ლაიქი კიდევ უფრო მაძლიერებს. ჰეი მეგობრებო! დღეს გაჩვენებთ რაღაც ულამაზესს, ჩემს ახალმთვარის ლამპიონს. სერიოზულად, ეს რაღაც ჯადოსნურია. თითქოს ნამდვილი მთვარე მოგაქვს სახლში. იყო ცოტა შრომაც. 36 საათი ბეჭდვა და 320 გრამი ფილამენტი. მაგრამ შედეგი ნამდვილად ღირდა. შეხედეთ ამ რელიეფს, ამ ტექსტურას. ზუსტად როგორც მთვარეზე. ინტერიერში საოცრად გამოიყურება. მინიმალისტურ ოთახში ელეგანტურია. თბილ განათებაში კი მთლიანად ცვლის ატმოსფეროს. შეგიძლიათ დაბეჭდოთ პატარა ზომითაც, ან სხვადასხვა ფერებში, რომ მოერგოს თქვენს სტილს. და აი ეს სტენდი, რბილი, რელიეფური, ძალიან ლამაზი. ლამპი ზუსტად ჯდება და ერთად უბრალოდ ბომბაა. თუ გინდათ ასეთი ნივთები, მომწერეთ პირადში და მეტი მსგავსი პროექტებისთვის არ დაგავიწყდათ დამაფოლოვოთ. თქვენი ერთ-ერთი ლაიქი კიდევ უფრო მაძლიერებს.